Okay, go back. ხელისფლებამ გადაწყვიტა რომ ქართველი პატრიოტები დააყენოს კუთხეში და გზა გაუხსნას ჰომოსექსუალისტებს და ლესბოსელებს და მათ მხარდამჭერებს და ქართული სიწმინდის სიმბოლოსთან დედაენის ზეგლთან უშვებენ ბოკერიას, რურუას, ქართველი ერის მოღალატეებს და მტრებს და ჩვენ კარგით რა ჩვენ გვდევნიან სადღაც უკან კუთხეში ეს ნორმალურია? ჩვენ დავდგებით აქ და ისინი წავიდნენ უკან. რა სქვია რა მნიშვნელობა აქვს? ხო და თუ არა აქ ისინი წავიდნენ უკან, ჩვენ დავდგებით წინ? ანუ თქვენ არ მისცემთ ჩასვლას უფლებას როგორ? ჯო შინაგან საკუთა სამინისტრომ გადაწყვიტა, ეს პოლიციური სახელმწიფო არ არის, ეს პოლიციური სახელმწიფო. კანონი შეიმუშაოს პარლამენტმა რომ აგძალოს მამათმავლობა და ესეთი პროპაგანდა. ჩვენ ერისთვის მიუღებელი და ეკრესთვის შეურაცხყოფელი საქმეა. ეს როგორ შეიძლება? ძალიან უნდათ თავიანთი პროპაგანდა წავინენ ქალაქ გარეთ, სადაც არ არის მოსახლეობა, სადაც არ არიან ბავშვები, არ არის სკოლები, საზოგადოებრივი ვისა. თუ მე მიშლიან საზოგადოებრივი რო ადგილზე სიგარეტის მოწევას, ლუდის დალებას, ამ განკურნება რატომ უნდა გამართონ ასეთი თავკვირობა? ეს არ არის რაღაც ძალადობის მართლა დემონსტრირება და რაღაც ძალის დემონსტრირება. ყველას მოუწოდებ, რომ სიმშვიდე შეინარჩუნოს არაყვეს თამარ ჩერგოლეიშვილის და გიგა პოკერიას პროვოკაციებს. აქ არ არის გეი პარადი, ამიტომ ჩვენ ამას გავატარებთ, ესე ვთქვათ, რაღაც აქცია აქვთ, გააკეთონ თავიანთი აზრი, გამოხატონ, პრობლემა არ არის.